Sadece. Davutcan. Buraya. Çeper. Ergat. Devam. Devam sen uyuyun. İşletmeli bu kadar şey bu kadar değil. Hayır. Tabii. Hala. Atlar. Bakma şimdi orada var bu. Gel abi kovuna verdik oğlu. Hayır. Senden sürekli kıvarı bir yap. O kadar bir yap. Kapatın şu an işe. Yağım dedim o iten. Ben bunu çekeceğim. Gel ya. Hayda yine de kardeşleri de atıyorum. Сахлис кенготик. Уа, паро папуч. Папучас мშობლებს დიძალი ფული ჰქონდათ. Папучас შესაბამისად შეძლებული მორფინისტი იყო. ერთხელაც ჰოლანდიაში გაფრინდა. ამსტერდამში მან რამდენიმე წელი მუდმივი ნარკოტიკული თრობის ქვეშ. აკაურობის მოუკითხავად იცხოვრა. საიდანაც ბოლოს გამოაგდეს. აქ ჩამოსულს მშობლები გარდაცვლილი. ბინაკი გაყიდული დახტა. დღესდღეობით папуча ქუჩაში ცხოვრობს. როგორ ხარ, ჩემი ძმა? რავი ძმა, როგორ იქნები? შეიძლებაიჩალიჩობ. კარგი, რა უნდა ვიჩალიჩო? ვიჯექი დღესაც მთელი დღე მილიციაში შემჭამეს ამ ძაღლებმა ამის დედავატირა. ძაღლი იმისი არ უნდა შეჭამოს, მო. თავარია შენ პროდი არ მისცა. ო, მარა არც ეგრეა, ჩემი ავადმყოფობა მაგათვის პოვოდია და გამომიწერეს რეცეპტივით კვირაში ორჯერ მილიციაში ყოფნა მის დედავად. აბა, ამ საძაგელ ქვეყანაში სხვა რა გინდა ძმო? ეს ხო ქვეყანა არა. ეგეთი რამე ხო სხვაგან არსად არ ხდება ძმო. რავი ძმო, მე არ ვიცი. ამდენი წელი ევროპაში მიცხოვრია. კაცის უბედურებაზე ხალხი ხარობდეს. ეგეთი რამე არსად არ მინახავს. ეს ქალაქია და ეს ქვეყანა ამდენი დაჩლუნგებული და განევროზებული ხალხი ერთად მე მგონი მთელ მსოფლიოში არ არის მაგის დედა ცოტი. ეგრეა, ეგრ. აი ეს შეაგიჭირს და მე ვიყო შენ ადგილას. რა გინდა შენ ადგილას, თო? სხვის ადგილას ყოფნა მაინც ინატრე, შენ ადგილას ყოფნა წერსარ უსულებდო. ერთს ისე დავიბაბანებ ძიკოტიკ. რთვალებს დახუჭავდი და აღარც გავახილდი აღარასოდეს რა. მე კაია, ეგ გინდათო? აბა ჩემი ცხოვრება ცხოვრებაა ძმო. უახლობლო სახლკარო. მართლა თავს ხوار დავიბრიტავთო. ეთყობა ეგრე უნდა ვაგო პასუხი ჩემს ცოდვებს. ჩემი და ჩემი საცოდავი მშობლების ცოდვებს. აა გითხრა არ ვიცი ძმო. რა უნდა მითხრა ძმო? ჩემი ცხოვრება დამთავრდა. მკვდარი ვარ. ჩემი მარტო შეეულიღა ცოცხლობს. ეგრეა ძმო.
ორგაზმი, ნარკოტიკია, ეს ექსტაზი რა. Кайфი ბევრად მირჩევნი. მაგაშოროთ რაც მემჭირს. ვიფიქრე რაღაც დამეხმარება ფსიქოლოგი თქო და მერე მე ბესოს რა გავაკეთო არ ვიცი, როგორ მოვიქცე არ ვიცი, რეთუშველო არ ვიცი. დასახმარებლად ალბათ შეძლებს. ვიჩი ჯერ მოგწო? მეც ყავდა ეგეთ. მერე რა უყავი ჯიგარო? ვენაში გაუშვი. შენ აკოფიხარ აი. ვენაში. აი გამიჩენია. ეხავე მოვარა. თუ ფული არა გაგ ბიჭიდან მითხარი რომ არა მაქვს მო ფული და ყველათ არ დამაყენო ბიჭიჯა შეიძლება მოგიყვარო რა აი მოალეხავ